ამ დიდი პროექტის მარგებში აი ამ შენობის ნაწილიდან დასაწყისიდან იმ ოდას ახლამდე კეთდება თანამედროვე მაგისტრალის სამახსოვრო მუზეუმი სადაც იქნება ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ერთ-ერთი კედელი იქნება ქრიანჩურში საიდანაც პირდაპირ ამ გალავნის იმას უყურებ ქუთაისი ჩანს, ზღვა ჩანს, კინაღამ. შეიძლება საბაგირო რაღაცა. აი ზუსტად მაგას გულისხმობთ, რომ ამ ცხელი ცხლების იმაში ჩვენ საბაგირო გზების იმას უსვავთ, იმას რომ ეულის ბოლო, ძველი ძერთა რიცხვის. სადღაც მე-11, მე-12, მე-13 საუკუნეები, როდესაც სადღაც ხმელთაშუა ზღვის აუზიდან და მინდა ანონსად გითხრათ ის, რომ კოლხეთი არ ვითარდება ჩაკეტილ სივრცეში. ეს კულტურა თავისთავადსაც ქმნიდა, მაგრამ ძალიან მჭიდროდ იყო ჩართული იმ დროინდელი ცივილური ქვეყნების ერთიან სისტემაში. კოლხეთი იმ ცივილიზაციის ნაწილია, რასაც ჰქვია იმ დროინდელი ევროპული ცივილიზაცია, ანუ იმ დროინდელი ევროპული აზროვნება. და არა ცალკე დამოუკიდებლად განვითარებადი. კოლხეთი ერთ-ერთი ძალიან მდიდარი ქვეყანა იყო ღვინის წარმოებით, სხვადასხვა ტიპის ღვინოებით. მეტიც ალკოჰოლური. ეხლა ცნობილია, რომ სიტყვაზე უფრო მაგარი ალკოჰოლური არაყის მწარმოებელი პირველი სადაც გაჩნდა ეს, რომ მეორადად გამოხადა ადამიანმა ეს და მიიღო მაღალი პროცენტის შემცველი ალკოჰოლი არის ეგვიპტე. მაგრამ იმდენად პატარა ზომის სასმისებია აქ გამოკვეთილი, რომ ამათაც რაღაცა ჰქონდა თუ ეჭველ. ეს ადამიანის ინტელექტზე ლაპარაკობს. მან ტექნოლოგიები იმ დონეზე დახვეწა, იმიტომ რომ თუ აქვს ისეთი ათვისებული სხვადასხვა ტიპის ნაიფერონი შეგიძლია დაინახოთ. არქეოლოგიური გათხრები მიმდინარეობდა. დღევანდელი სტანდარტები მოიცავს იმას, რომ ყველა აღმოჩენილს უკეთდება ანალიზი. და დღეს შეიძლება დაადგინო იმ ჭურჭელში რა იყო გამოყენებული. სამწუხაროდ იმ პერიოდში როდესაც ეს აღმოჩენები იყო ამის საშუალება. რა თქმა უნდა. ამიტომ ჩვენი ახალი მუზეუმის ფუნქციაც ერთ-ერთი არის, რომ იქნება სუპერ თანამედროვე ლაბორატორია. როგორც თელდასავლეთ საქართველოს მოემსახურება. ქრონოლოგია უნდა ჩანდეს კარგად ყველაფერში გამოკვეთილი. სად როგორ არის აღმოჩენები, რასთან არის კავშირში, ამიტომ მუზეუმის კონცეფცია სრულიად სხვა მიდგომით იქნება რა. ჩვენ ვაპირებთ, რომ ატრაქციაში წარმოდგენილს იმკასმა ნახოთ, როგორ ზილავს იმ კერამიკას, როგორ აკეთებს, მე როგორ აცხობს. ანუ ექსპერიმენტები თან გადაღებული იყოს და თანაჩვენო ხო? ესეც საინტერესოა. კი. მეოთხე საუკუნის გალამდის ის არის რა, ჯიშკრის კლიტია. რამე აგერ სოფელი ცნობილი იყო ძაძამიძეების ხანჯლები. მაგრამ დღეს მოხდა ეს ტექნოლოგია, ბილანტიური გავლენა როგორ არის და როგორ ნერვიზონ წარწერიან ის არის აბანოდა. საინტერესო ძერმული ჯუჯების მინაბაძებია. აღმოჩენენ ძალიან მუხარიათ ხომ ამ აღმოჩენის. ესენი მო